ჩვენ რას ვითხოვთ საქართველოში? ვითხოვთ იმას, რომ სახლი გვინდა. სახლი გვინდა, ჭერი გვინდა, რომ ბავშვები გარეთ არ გვყავდეს. აქ ხალხია, შვილმკალი დედაა, რომელიც მეორე შვილი ცუდად ყავს და თავზე გადასაღები ქონდა დღეს პრობლემა აქვს, სიკვდილს ერთვის ეს ქალბატონი. მაგრამ აქ არის ჩვენ გვერდში. აქ არიან შვილმკალი ავადმყოფი ხუთი შვილის დედა წაიყვანეს წეღან. გურამ კაპანაძე არის მისი მეუღლე, რომელიც ხუთი შვილის დედა წაიყვანეს, ძმაო. არასრულწლოვანი შვილები ყავს, აი იმ კორპუსში ცხოვრობს, ხუთი შვილის დედა წაიყვანეს. მე-11 განყოფილება არ ვიცი სად არის. რისთვის ვიყავთ ეს ხალხი, რას ეხვეწებიან? აი ეხა ეს კრიმინალურ პოლიციას მიყურეთ, აი დედას გებიცემ ყველა თვალებში იკითხება თუ რაოდენ შეწუხებულია ეს ხალხი, მაგრამ სამსახურები აქვთ ამ ხალხს. პატივი ცემა ჩემგან მეტი არა, არანაირ წინააღმდეგობაში ვინმე თქვა რომ არ ვრცელებ იმედი და რუსთავი ვარ პირადად მე გავაგდე აქედან, იმიტომ რომ არასწორი ინფორმაცია მიაქვს, იმიტომ რომ თურმე ჩვენთვის შემოუთავაზებია 300 კვადრატები, 200 კვადრატები, 100 კვადრატები შემოუთავაზებია თურმე მილიონობით ბუდა ჩვენ აი აქ გვინდა და სხვა არაფერი. ჩვენ გვინდა ელემენტარული საცხოვრებელი პირობები. წყალი აგერ დააფიქსირე შუაში და წყალი. აი ეს კორპუსი არ არის გასახლებაში, წყალი ჩაჭრე და კორპუსში ბავშვებია, აქ არის შევსებული ეს კორპუსი. რამოდენიმე ოჯახი ძალიან ბევრი ოჯახი, ათეულობით ოჯახი. წყალი ჩაუჭრე, მოიცა მოდის ჯივიპის ხალხი და აბა რომელი უნდა ჩემეწვია, მე რა ვიცოდი, მიტყე რომელი გავაერთო. თუ ჭრი, ხო უნდა იყო პასუხები რას უჭრი და ვის უჭრი. მოკლედ, ჩვენი დღევანდელი სიტუაცია ეს ძალიან ცუდად დამთავრდება. კიდევ ვიძახ, აპოლიტიკურები ვართ სრულიად, მაგრამ დანარჩენს ვიხედავთ ჩვენ. და მასშტაბური აქციები, ჩვენ არ ვიძახით იმას, რომ ვიშა მაგარია, ის მაგარია. არ მაინტერესებს, აპოლიტიკური ვართ სრულიად, ჩვენ ვითხოვთ ელემენტარულ საცხოვრებელ პირობებს.